მადგენლობას ოდნავ მოგვიანებით შევეხები აუცილებლად. გარკვეული აქციაა დღევანდელ შეხვედრაზე. ადგილობრივი დიქტორის ხმა არ ვიცი რამდენად გესმით, მე ამ ყველაფერზე გეტყვით. პირველ რიგში ქუთაისელებს, ამ ქალაქის სტუმრებს, იმ ყველა ადამიანს, ვისაც ეს ქალაქი ძალიან უყვარს, მე ვილოცავ გვირილობას, რომელიც რამდენიმე დღის წინ იყო, ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაული და რამდენადაც იცის ალბათ ქუთაისელებმა, იციან ამ ქალაქის მოყვარულებმა, გვირილობის დღესასწაული 100 წელზე მეტ ხანს ითვლის და ისტორიულად ის ტუბერკულიოზთან ბრძოლას ეძღვნებოდა. საუკუნის წინ ამ დღეს გვირილები სანაცვლო დაავადებულთა დასახმარებლად თანხას აგროვებდნენ და დროთა განმავლობაში ტრადიციამ სახე იცვალა და დღეს ადამიანები ერთმანეთს უბრალოდ ყვავილებს ჩუქნიან. ნუ დღეს ეროვნული ლიგის მატჩზე იწყება სოციალური კამპანია. ქალაქის მთავარი საფეხბურთო კლუბი ტორპედო ხდება სიცოცხლის გულშემატკივარი. თქვენ ნახეთ სპეციალური ბანერი და ამ ისტორიულ დღესასწაულს გვირილობას მის პირვანდელ სასიცოცხლოდ მნიშვნელოვან დანიშნულებას უბრუნებს. კიდევ